Mogu se li bit? Jeti. Ерте. Მოგესალმებით, მეგახლავართ ავთანდი საყარელიძე, სააქციო საზოგადოება თბილისის ელექტროაგროშეკეთებელი ქარხნის სამეთვალყურეო საბჭოს ყოფილი თავმჯდომარე და დიდი მადლობა მინდა გადავიხადო იმ საშუალებისთვის, რომ ამ ფორმატში მომეცა პასუხები გავსცე იმ ცილისწამებას, რაც გუშინ აქედანვე ისმოდა. ოდიშ მოხდით მინდა თქვა ვიღაც რუბენდელების მხრიდან, ჩვენც უცნობი ადამიანები იყვნენ აქ წარმოდგენილი და რაღაც ისტორიებს ყვებოდნენ. მე მინდა განაცხადო სრული პასუხისგებლობით, რომ გუშინ გაკეთებული განცხადება სააქციო საზოგადოება აღმშენებელი კომპანიის წარმომადგენლების მხრიდან, ზუსტად ისევე როგორც პრესაში გუშინ და დღეს გამოქვეყნებული მასალები, ეს გახლავთ აბსოლუტური ტყუილი, არც ერთი სიმართლე, არც ერთი ფაქტი იქ მოყვანილი არ შეეფერება სინამდვილეს. და ეს ყველაფერი დღესდღეობით გახლავთ სასამართლო განხილვების რეჟიმში და ჩემთვის ცოტა გაუგებარია, რამ აიძულა ეს მხარე, ესე ვთქვათ, თვითონ ხაზგასმული ვითომდა ჩემგან წარმოებული შავი პიარი, დაეწყოთ აეგორებინა და ამ მეთოდებით წარდგენილიყვნენ საზოგადოების წინაშე. მე მაქვს სურვილი, რომ საზოგადოებას მივაწოდო ნამდვილი და ობიექტური ინფორმაცია. სინამდვილე გახლავთ შემდეგი: 2005 წელს ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს აუქციონზე შევისყიდეთ აღნიშნული ქარხნის აქციათა მართვის პაკეტი 51.63%. კონკურს ჩატარდა 3 ტურად, 3 ტურის შემდეგ გავიმარჯვე ჩვენ, საწყის ფასი გახდა $2,000,000 და შევიძინეთ აღნიშნული პაკეტი $6,000,000. 2008 წელს აგვისტოს 9-დან ზუსტად ერთი თვის თავზე, ეს გახლავთ 8 სექტემბერი, პირადად მე იძულებით მიმიყვანეს ფინანსურ პოლიციაში და განმიცხადეს ბატონ კეზერაშვილის, დავით კეზერაშვილის მაშინელი თავდაცვის მინისტრის გადმონაცემი, რომ აქციები უნდა მიმეცა მისი მეგობრისთვის, ბადრი წილოსმისთვის, რომელიც იქვე იმყოფებოდა მაშინდელი ფინანსური პოლიციის უფროსის, ბატონ დავით კასელაძის კაბინეტში. ამის შემდეგ დაიწყო ერთკვირიანი ტერორი ოჯახის წევრების დახოცვის მუქარით, კოლექტივის წევრების დაპატიმრებით, დაახლოებით 100-მდე შეიარაღებული ადამიანი ნიღბებით მუდმივად თანდაყვებოდა, იმიტომ რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, გარკვეული წინააღმდეგობა გაუწიეთ ამ პროცესს. და შემდეგ 17 სექტემბერს ჟუაღამისას მათივე თანამოსაქმე ნოტარიუს ზოიძის ოფისში, ეს გახლავთ მარჯანიშვილის 5 ნომერში, ამ ფინანსური პოლიციის შეიარაღებული ბანდის თანხლებით, ბორკილებით, ძალადობით ყველა ხელმომწერი ადამიანი მიყვანილი იქნა ნოტარიუსის შენობაში ჟუაღამისას და გაფორმდა, ასე ვთქვათ, ეს უკანონო ნოტარიული აქტი ვითომდა აქციების ყიდვა გაყიდვისა. პირველი დღიდანვე ტერორის დაწყებისა ბოლო პროცესამდე ყველაფერს ხელმძღვანელობდა და კოორდინაციას უწევდა, ესე ვთქვათ, თვითონ ბატონი ბადრი წილოსანი, რომლის მხარეც გუშინ წარდგა საზოგადოების წინაშე. ის იყო უშუალო მონაწილე ყველა ამ ძალადობრივი აქტისა, ის იყო უშუალო დამკვეთი ამის ყველაფრისა და სწორედ ამიტომ დღეს თქვენ, როდესაც ისმენთ მათ პოზიციას, მე ამას უკავშირებ მხოლოდ ერთ რამეს. ისინი, გუშინდელი ადვოკატები და წარმომადგენლები ამ ქარხნისა, საუბრობენ რაღაც ფინანსურ თითქოს და დარღვევებზე, რაც აბსოლუტური აბსურდია და ყველა მათ მიერ წარმოდგენილი დოკუმენტი ეს არის ან ფაბრიკაცია, ან ტყუილი და მე შემიძლია გავაბათილო ნებისმიერ სასამართლოში. მაგრამ მთავარი მიზეზი, რამაც გამოიწვია მათი აღშფოთება, ეს გახლავთ: ჩემს მიერ პროკურატურაში წარდგენილი სარჩელი 16 მაისს, რომელშიც მათ და გასაოცრად მე ავწვდი, ესე ვთქვათ, ფინანსურ სამოქალაქო გარჩევებს და სარჩელით მოთხოვნილი მაქვს
გამძებული იქნა ზის ბანდიტობისა და ძალადობის აქტი, რომელიც ჩაიდინა კონკრეტულად ბადრი წილოსანმა, დავით კეზერაშვილმა, დავით ქარსელაძემ და ყველა მათმა დამქაშებმა, რაც უკვე ითვალისწინებს სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობას გაცილებით მძიმეს, ვიდრე ეს არის რომელიღაც არასწორად ჩატარებული ფინანსური ოპერაცია. ამას მე გადმოგცემ, შეგიძლიათ გაეცნოთ სარჩელის შინას და სწორედ ამ სარჩელის შინაარსმა, ისე ვთქვათ, შეაშფოთა ეს მხარე და გადაწყვეტილება მიიღეს, რომ მსგავსი ფორმებით გაეცა ჩვენი მხარისთვის პასუხი. ეს გახლავთ ჩვეულებრივი მცდელობა სააკაშვილი კეზერაშვილის ბანდიტების ნარჩენებისა, რომ დღეს თავი წარმოუდგინო საზოგადოებად დაჩაგრულების როლში და ისე ვთქვათ, გამოიწვიო რაღაც ხარდაჭერა. თუმცა აქ იბადება ძალიან სერიოზული კითხვა. მე თქვენ წარმოგიდგენთ ასევე დამადასტურებელ დოკუმენტებს, რომ მიმდინარეობს ერთდროულად 4 სისხლის სამართლის საქმის ძიება ბატონ ბადრი წილოსანის მიმართებაში. უკვე ეს საქმეები აღძრულია, უკვე გამოძიებაშია, მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, ნაწილი საქმეებისა სასამართლოშია და ჩემი შეფასებით შეიძლება სუბიექტურიც ვიყო, აი მათი ესეთი ქმედება, მასმედიის გამოყენება და დეზინფორმირება საზოგადოებისა ემსახურება ერთადერთ რამეს, რომ მოხდეს რაღაც გარკვეულწილად ალბათ სასამართლოსო ზეწოლა, რასაც მე გამოურიცხავ. რამოდენიმე ძირითადი მომენტი მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რაც მათ გამოსვლაში იყო, როგორც ჩაგრულებისა, ესე ვთქვათ, წინა ხელისუფლების მხრიდან. მე ასევე თქვენ წარმოგიდგენთ და გადმოგცემთ ჩანაწერებს 2008 წელს, მას შემდეგ, როდესაც ჩვენ ძალადობით ბანდიტებმა წაგვართვეს კიდევ ერთხელ ხაზგასმით კეზერაშვილი იყო შემსრულებელი აპარატი, მთელი ფინანსური პოლიციით, ხოლო დამკვეთი და კოორდინატორი ბადრი წილოსანი. ჩვენი ქარხნის წართმევის შემდეგ 2008 წლის 23 ნოემბერს ვარდების რევოლუციის 5 წლის თავი პრეზიდენტმა გადაიხადა და აღნიშნა ამ ქარხანაში ვიზიტით. აქ არის ამ ვიზიტის სრული ვიდეო ჩანაწერი, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, სადაც პრეზიდენტი ამბობს სიტყვასიტყვით შემდეგს, რომ ის საქმის კურსში იყო ამ ქარხნის, ვთქვათ, ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე და ეხლა ზოგიერთები, რომლებიც საზღვარგარეთიდან გმოძღვრავენ, ეს ჩემზეა საუბარი, მე მაშინ უკვე იძულებული ვიყავი, გატოვებული მქონდა ქვეყანა და მაესტროში მქონდა რამოდენიმე ჩართვა სკაიპის მეშვეობით, ის საზღვარგარეთიდან რომ მოგძრავენ, ის ძალიან კმაყოფილია, რომ ჩვენ წაგვართვეს და ახალ მფლობელებს გადასცეს. ანუ ეს როგორც უბრალოდ ტკიცებულება მათი და რეჟიმის მეგობრული განწყობისა და თანამშრომლობისა იმ პერიოდში. ეს არის ისტორია, რაც არის განვითარებული ამ ქვეყნის, ამ ქარხნის ირგვლივ. მე რა თქმა უნდა ვაპირებ სამართლებრივ დავას, რა თქმა უნდა შეტანილი გვაქვს ყველა სახის არჩელი, რა თქმა უნდა ამას მივყვებით ბოლომდე და აუცილებლად მივიღებთ შესაბამის შედეგს, დარწმუნებული ვარ, რომ სამართლიანობა იქნება აღდგენილი. უბრალოდ საზოგადოებას და სმენელს მინდა კიდევ ერთხელ მიმართო, რომ ეს გუშინდელი ინფორმაცია, ეს არის 100% აბსურდული ბრალდებები, 100% არაარგუმენტირებული. მათ წარმოადგენს რაღაც დოკუმენტები, ჩვენ გუშინ სხვათა შორის ქონდა საშუალება, რომ გვეპასუხა ობიექტივში მათივე ახალ ხელახალ ბრალდებებზე, სადაც ვნახეთ დოკუმენტები, რომლებიც მათ წარმოადგენს, და ეს არის აბსოლუტური ფალსიფიკაცია. ერთ-ერთ მაგალითს მოგიყვანთ, ჩვენ ვადასტურებ და ვამტკიცებთ, რომ ნოტარიული აქტი შედგა შუაღამისას, არასამუშაო პირობებში და ძალადობით, და მათ ქვაქვთ დამადასტურებელი დოკუმენტი ერთ-ერთი ტრანზაქციისა, ამასაც გადმოგცემთ, როდესაც მათ თანხა გადაიხადეს ტიბისი ბანკში. თავარი რაც ამ დოკუმენტში არ არის, რომ დაფარული არის დრო, თუ რომელ დროს სრულდება ეს ტრანზაქცია. აქ მინიჩნებული არის ავტომატურ რეჟიმში, რომ ეს გახლავთ ღამის 11-ის ნახევარი, ამ დროს თქვენ მოგეხსენებათ, რომ საბანკო ტრანზაქციები არ სრულდება, მათ უბრალოდ აქ გამოიყენეს ეგრეთ წოდებული ქსეროტექნიკა და თავარი მტკიცებულება დაფარული აქვთ. ესე არის ყველა დანარჩენ დოკუმენტში, რაც მათ მხრიდან იქნა წარმოდგენილი ვითომდა როგორც მტკიცებულება და ვითომდა როგორც, ისე ვთქვათ, ამ ისტორიის დამადასტურებელი ვერსიები. ეს არის მოკლედ პასუხი, მზადავარ ნებისმიერ თქვენ შეკითხვას უპასუხო დიდი სიამოვნებით, რაც გაინტერესებთ ყველას. ნუ ამასთან დაკავშირებით ვიტყვი ძალიან მარტივ რამეს, ბადრი მოგახსენეთ. ბადრი წილოსანი
იყო ამ ქართლის აქციონერი, მას ხელისუფლებასთან ჰქონდა რაღაც პრობლემები, რაც ჩვენთვის უცნობია, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად ჩვენს გარეშე ხდება და ბადრიწილოსანის მხარეს შეგნებულად ამთხვევს თითქოს და დროს. მისი პრობლემები ეს არის 2003 წელი, თუ არ ვცდები, როდესაც მოხდა ბატონ აკაკი ჩხაიძის დაპატიმრება, თქვენ გახსოვთ ალბათ ეს თეატრალური სპექტაკლები და შოუები, დადგულია იმ საქმესთან დაკავშირებით, ჰქონდა მას რაღაც პრობლემები ხელისუფლებასთან, რაც ჩვენთვის უცნობია და ნაკლებ საინტერესოა, თუმცა ვერსიების დონეზე ბევრი რამ ვიცით. ეს ხოლო ქარხნის და მას სახელმწიფომ ჩამოართვა აქციების გარკვეული პაკეტი. თუმცა ჩვენ ხელთ გვაქვს გამოძიების იმდროინდელი აქტი, რომელშიც არის მინიშნებული, რომ ისთვის სრულად უნდა ჩამოერთმიათ აქციების ასევე პაკეტი, ასევე პროცენტი, ვინაიდან პრივატიზაცია ჰქონდა არასწორად გაკეთებული. ამის შემდეგ 2005 წელს გამოაცხადა სახელმწიფომ ჩვეულებრივი აუქციონი, ჩვეულებრივი ტენდერი ამ აქციების გაყიდვისა და მე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და იცით, ბოდიშის მოხდით მინდა საზოგადოებას მივაწოდო ერთი ინფორმაცია, რაც ზოგადად მასმედიის თემა არ არის ხოლმე და ზოგჯერ არც სასამართლოსი, ბიზნეს თავის ეთიკა აქვს და ბიზნეს თავის წესები აქვს. ამ ბიზნეს ეთიკის ნორმებიდან გამომდინარე მე და ჩემმა პარტნიორებმა ვთხოვეთ შეხვედრა ბადრი წილოსანს თბილისში ძალიან ცნობილ ბიზნეს წრეში, წრეების წარმომადგენლებთან და მას განუცხადეთ შემდეგი, რომ ბადრი, შენ სახელმწიფომ დაგჩაგრა აქციები წაგართვა და ეხლა ამ აქციებს სურველები გამოუჩნდა სამი უზარმაზარი უცხოელი უცხოური კომპანია. თუ შენ წინააღმდეგი არ იქნები, ჩვენ შევეცდებით, შევიდეთ ჩვენი ფირმით ამ აუქციონზე და დავიცვათ ეს აქციები, რომ ისინი არ გავიდნენ საქართველოსთან და ეს ბიზნესი დარჩეს საქართველოში და ქართული ჯგუფის ხელში. მივიღეთ ამაზე თანხმობა და მხოლოდ ამის შემდეგ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, შევედით ამ ტენდერში და მოუგეთ ისეთ სამ კომპანიას, რომელიც თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ ეკონომიკის სამინისტროდან მონაცემები, ნახავთ რომ ეს არის მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების ფლობელობაში არსებული ფირმები და გავიმარჯვეთ ამ კონკურსში. ესე მოხდა ჩვენი მონაწილეობა აი ამ აუქციონში და ესეთი გზით მივიღეთ ჩვენ ეს აქციები. ამის შემდეგ ჩვენ და ბადრი წილოსანი დავჯექით კვლავ ერთად, რომელიც ძალიან გახარებული იყო იმით, რომ ასეთი გზით მოხერხდა აქციების არ გასხვისება საზღვარგარეთ და დარჩა ის საქართველოში ქართულ ბიზნესმენებთან მის ნაცნობ წრეში და დავიწყეთ აბსოლუტურად ჩვეულებრივი პარტნიორობა, თანაბარ უფლებიანი, როგორც ეს ბიზნეს შეეფერება. თუმცა ჩემთან გასაოცრად გუშინ ვკითხულობ, რომ თურმე მე მითხოვია ბადრი წილოსანისთვის, რომ ამას ჩემგან აქციები გამოესყიდა, თუმცა ლოგიკას ვერ აბავს, როგორ შეიძლება 6 მილიონად ნაყიდი აქციების უკან შესყიდვა სთხო ადამიანს 2 მილიონად, როდესაც 3 ლარია, მე დოლარებზე ვსაუბრობ, როდესაც შემდგომ ბადრი წილოსანი თავის ფარველ კეზელაშვილთან ერთად, წარმოგიდგენთ, შეიძლება თქვენთვის ცნობილია, აცხადებს აი ამ აქციების, აი ამ კომპანიის გაყიდვას 400 მილიონ დოლარად. ანუ ის აქტივი გაცილებით დიდი ღირებულების არის, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ვიდრე ის ციფრები, რასაც გუშინ აქ ვიღაც ადვოკატები თუ არის შემთხვევით დავინახეს პიროვნები ვინ არიან არის. ერთი ვიცი, ძალიან უხერხულია, იცით, შვილი მამას როდესაც ძიცავს, ოდა ეს ჩემთვის გაუგებარია, სტავენტი ოჯახური საქმე, მაგრამ მე შეიძლება ხო მამა. აი, ეს არის განცხადება, რომელიც იმდროინდელ პრესაში გავრცელებული იყო, როდესაც ეს პაკეტი იყიდება 400 მილიონ ამერიკულ დოლარად და საბედნიეროდ მათ ეს ვერ მოასწრეს, რომ ანუ გადათამაშება უნდათ ალბათ სხვა ეგრეთ წოდებულ კეთილს ინდისიერ მყიდველზე. ეს არის ისტორია ამ ქარხნისა. აი ესე ვიყიდეთ ჩვენ ეს აქციები აბსოლუტურად ნებისმიერი ბიზნეს ნორმის დაცვითა და ბიზნეს ეთიკის წესების აბსოლუტური გაზიარებით და რა თქმა უნდა სრული საგანმანათლებლო სწორი მოქმედებით. ბადრი წილოსანი იმყოფებოდა ან სასტუმროს ფოიეში ეკონომიკის სამინისტროს, ბატონო? არა, როგორ გეკადრებათ, ბადრი წილოსანი იჯდა სასტუმრო მარიოტში, მაშინ ეკონომიკის სამინისტრო მის მოპირდაპირე მხარეს მდებარეობდა, თუ გახსოვთ, და გულშემატკივრობდა იმ სხვადასხვა ტურებს, სამი ტური სანამ მიდიოდა, აბა როგორ არის, როგორ. ბადრი წილოსანი იყო 2 წლით ადრე 28 ივნისს. ამ მომენტამდე 2 წლით ადრე ერთი კვირით იმყოფებოდა პატიმრობაში. ამ თარიღამდე 2 წლით ადრე. ის იყო ერთი კვირით თუ 2 კვირით პატიმრობაში მე არიწოს. არა, მე არ ვიცი ბადრი წილოსანს წილი რატო დაათმობინეს. უბრალოდ ვიცი, მაგრამ ეს ხა მე არავარ უფლებამოსილი გავაჟღერო სხვადასხვა ინფორმაციები. ეს თქვენ შეგიძლიათ
მოიძიოთ რატომ და რაში გადაიხადა მანესტრილი, მაგრამ მე კუტენდერში მივიღე მონაწილეობა მაშინ, როდესაც ეს წილი გამოვიდა სახელმწიფო აუქციონზე. ვინ რა დაათმობინა ბადრიწილოსანს, მას აქვს ყველა საშუალება ამისთვის. ეს არის დაახლოებით 10 წლის წინ. 10 წლის განმავლობაში ხმა რა მოუღია არსად, შეუძლია დღესაც რაღაც მეთოდები მოძებნოს, იდაოს და მოთხოვოს მას, ვინც დაათმობინა აბსოლუტურად. არანაირი დავალიანება, არანაირი აბსოლუტური ტყუილია, არანაირი დავალიანება ჩვენ არ ქონია ბადრიწილოსანის არასოდეს. ჩვენ ძალიან ძიმე ფინანსური მდგომარეობა შეგვექნა ბადრიწილოსანის, ირაკლი ეზოხბაიას, დავით კეზერაშვილის შეგნებული მოქმედებების გამო, ვინაიდან რკინიგზა ფულს არ გვიხდიდა. მე თქვენ ერთ ინფორმაციასაც მოგაწვდი და შეგიძლიათ გადაამოწმოთ უმარტივესად, როგორც კი მოხდა ჩვენგან აქციების ძალადობრივი გზით მიტაცება, იმავე მეორე დღესვე საქართველოს რკინიგზამ გადაიხადა ჩვენდამე არსებული დავალიანება სრულად, რომლითაც სრულად დაიფარა აბსოლუტურად ყველა კრედიტი, რომელიც ჩვენს მიერ იყო აღებული. ანუ დებიტორ კრედიტორულ მონაცემებში, ეს 73 მილიონი 80 მილიონი რომ აჟღერებენ სხვადასხვა ციფრებს, ამას ორი მხარე აქვს, არის პლუსი და მინუსი. ჩვენ რკინიგზა ფულს არ გვაძლევდა, ვიღებდით საბანკო კრედიტებს, როგორც კი აქციები ჩვენგან წაიღეს, რკინიგზა მაშინ ეს დავალიანებები დაფარა და ყველა ბანკი იქნა გასტუმრებული და ქარხანა დაჯდა ისევ ნულოვან მდგომარეობაში. დიახ, როგორც კი გადავიდა წილოსანის და კეზერაშვილის ხელში ეს ერთი განუყოფელი მათივე მოქმედები, თქონდა ძიმე ფინანსური მდგომარეობა ორი პარამეტრის გამო. პირველი, რომ ჩვენ ქარხნის აქციები როდესაც შევისყიდეთ იმ დღიდან ქარხნის აქციების დაკარგვამდე დაახლოებით 15 მილიონი ლარი მოახმარეთ ბადრი წილოსანის ძველი დანაშაულებების დაფარვას. ეს დოკუმენტაციაც ყველაფერი არსებობს და შეგიძლიათ ნახოთ. ეს იყო ქარხნის ფინანსურ ანგარიშგებაში, თუ რა დავალიანებები ერიცხებოდა ბადრიწილოსანს პიროვნულად. ეს იყო საბიუჯეტო დავალიანებები, ეს იყო რკინიგზიდან მიღებული ავანსები შეჭრული, ეს იყო მისი არაშესრულებული საინვესტიციო ვალდებულებები პრივატიზაციის დროს, რასაც ჩვენ სამწუხაროდ კანონს ვერ გავექცეოდი და იძულებული ვიყავით და ვიხდიდით ამ თანხებს. ეს იყო ერთი თვითი. რა თქმა უნდა, არა, არავით არის დავალიანება ჩვენ. ეს ეხლა ეს ძალიან სასაცილოა, იცით, სასამართლო გადაწყვეტილება არსებობს, რომ TG Trade-მა უნდა გადაუხადოს ქარხანას ვალი. თქვენ როგორ გონიათ? ახლა ყველა მე სამწუხაროდ ეს წლები არ ვიყავი, 80-90-ი იძულებული ვიყავი, აქ სიცხე სამართლის საქმე იყო აღძრული და ვებრუნდებოდი ქვეყანაში. და 2012 წელს ივნისში, როდესაც საქართველოს მაშინდელმა უმაღლესმა სასამართლომ თუ რომელგან სტრუქტურამ გამოიტანა გადაწყვეტილება და TG Trade-ს დააკისრა 28 მილიონი და ხელისუფლებაში არიან სააკაშვილი, კეზერაშვილი და ეს ხალხი და არ მოითხოვეს ამ გადაწყვეტილების აღსრულება და არ შეუდგნენ იმ შესაბამის მექანიზმებს, რაც მათ ხელში ეჭირათ. აი თქვენ როგორ აფასებთ თვითონ? ანუ ეს გადაწყვეტილება არის დაუსწრებელი გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული არჩევნებამდე. სადაც ეს გადაწყვეტილება არის ირიბი კავშირი და აღიარება იმისა, რომ აპირებდნენ გაკოტრებას. საბედნიეროდ ვერ მოასწრეს და ხელისუფლება შეიცვალა საქართველოში. ეს არის ეს არა გვაქვს. ჩვენ არა გვაქვს დავალიანება. არა, თქვენ არა ხართ ინფორმირებული, ბოდიში ხდი რა თქვი, რისი შეკვეთა შემისულა ჩემო კომპანიამ. ვინ ეკითხებოდა მაგას ჩემი შეკვეთის შესრულება? როდისო? პრივატიზაციამდე ამბობთ თუ შემდეგ? თავდაპირველი ურთიერთობა დაიწყო შემდეგნაირად. ბადრი წილოსანი, არ ვიცი რატომ და საიდან, მაგრამ იყო რაღაც შენობის დირექტორი, რომელიც იყო მხოლოდ და მხოლოდ ღობე და გადაუხურავი შენობები. არაფერი ამ ქარხანაში არ კეთდებოდა. ჩვენ მივიტანეთ სერიოზული დაკვეთა. ეს სერიოზული დაკვეთა გახდა იმის სტიმული, რომ ქარხანა გაცოცხლდა, დაიწყო პროდუქციაზე მუშაობა, აგრიფეთ კოლექტივი, შექმნით პროფესიულ ტექნიკური სასწავლებელი, აღზარდეთ ახალი კადრები, გამოუშვით ახალი პროდუქცია, ავიღეთ ლიცენზიები და ქარხანა დაავანგვანეთ ქარხანას. ეს მოხდა. დიახ, ჩვენ დამკვეთმა გავაკეთეთ ეს. ჩვენ დამკვეთმა, იმიტომ რომ ძალიან დიდად განსხვავდება ჩემი და ჩემი ჯგუფის კომპეტენცია ტექნიკურ და ტექნოლოგიურ საკითხებში ბადრი წილოსანის ჯგუფის კომპეტენციისაგან. თუმცა ეს აქ სამშელო არ არის და ჩვენ შევქმენით ზუსტად ის პროდუქტი, რომელიც არის სამაგალითო თელ ეგრეთ წოდებულ. თქვენ რა გაინტერესებს ზუსტად? მე ხარ ბადრი წილოსანის ხარის ნებისმიერი განცხადება
ყველაფერი გადახდილი გვაქვს აბსოლუტურად. რამც ღირდა. შეკვეთა ღირდა ალბათ რაღაც 7 მილიონი ან 8 მილიონი და სრულად გვაქვს გადახდილი. ეს 28 მილიონი არის ბაზრი წილოსანის ფანტაზიის ნაყოფი ზუსტად ისევე, როგორც მე თურმე მივედი და მას ვთხოვე, რომ აქციები ეყიდა ჩემგან. მაგრამ უბრალოდ ვერ ხსნის რატომ ვთხოვე. იცით, მტკიცებულებების ადგილი არის სასამართლო. და ჩვენ მედიისთვის რა არის საინტერესო? არა, ნუ ეს იქნება დაახლოებით ალბათ 1000 გვერდამდე მთელი ამ ხელშეკრულების თანმდევი დოკუმენტაცია და მიბრძანდით ქარხანაში, ჩვენ წვდომა არა გვაქვს, შეგიძლიათ ამოიღოთ. ჩვენ გვაქვს საბუთი, რომელშიც იქნება დაფიქსირებული დაახლოებით 100 მილიონის გადახდა ქარხნის მიმართებაში და ახლა 7 მილიონი. მიბრძანდით, ნახეთ, რა თქმა უნდა, ეს დოკუმენტაცია ყველაფერი არსებობს, დიახ? ჩვენ სასამართლოსთვის, ჩვენ რაც არის სასამართლოსთვის საჭირო, ყველაფერი გვაქვს. ამას ახლა მედიას გადავცემ თუ მოსამართლეს, ეს ჩვენი უფლებაა. ჩვენ აბსოლუტურად ვიცით რაში არის საქმე, რა ხდება, როგორ ხდება და რა შეგვიძლია დავამტკიცო და რა უნდა და თქვენ რას აპირებთ? ან შეცდომაში ხართ შესული, ან შავი პიარის გაგრძელება ეხლა რისიც თქვენ გაქვთ უბრალოდ? ანუ რა რომელ პოზიციაზე საუბრობთ რა? ჩვენ ვაპირებთ სამართლიანობის აღდგენას. ჩვენ ვაპირებთ სამართლიანობის აღდგენას. ჩვენ ვაპირებთ ბანდიტების დასჯას. ბანდიტების, რომელიც ოჯახში შემომივარდნენ ავტომატით, უტრირებული არ არის, ბანდიტი წილოსანი ავტომატებით შემომივარდა ოჯახში, გამძარცვა და წაიღო ჩემი ქონება. ჩვენ ვაპირებთ ამ ხალხის დასჯას. 28 მილიონი მე უნდა გადაუხადო თუ 128 წილოსანმა, ამისთვის არსებობს სასამართლო, სასამართლო ამაზე იმსჯელებს და მიიღებს ეს აღძრული გვაქვს ყველაფერი და ბერწმუნეთ, რომ იმდენი თანხის გადახდა და ეკისრება წილოსანს, რომ ძალიან ცუცხასიათზე დარჩება ბოლოს. მაგრამ ჩვენი ამოცანა ამ ეტაპზე არის არა ფინანსურ მატერიალური შედეგების მიღება, არამედ ბანდიტების დასჯა, იმიტომ რომ ამავე ბანდიტებმა, რომლებიც დღეს გამოდიან და თქვენ გესაუბრებიან რაღაც ჰოლდინგის სახით, იმ ჰოლდინგში შემავალი ყველა ქარხანა ზუსტად იგივე გზით წაართვეს დანარჩენ მფლობელებსაც. ჩვენ შემდეგ ეს ხალხით სარჩელით არის პროკურატურაში შესული და ზუსტად იგივე პროცედურები მიმდინარეობს იქ. მედიის და საზოგადოების ინტერესი ძალადობის აღმოფხვრა უნდა იყოს, რომ ერთხელ და სამუდამო დამთავრდეს. ჩვენ ლაპარაკობთ ბანდიტებზე და არა ფინანსურ დარღვევებზე. ბანდიტებზე. ფინანსურ დარღვევებზე იდავებენ სასამართლოში დაგვეკისრება რაიმე თანხა, თუ ვერ გავასარჩიროთ მოგვიწევს გადახდა, არ დაგვეკისრება, არ მოგვიწევს, მაგრამ ბანდიტობა რაც არის ძარცვა და ყაჩაღობა, ამაზე გვინდა აგონ პასუხი. ნიგბიანები, ავტომატიანები, ასეულობით შეერაგებული ადამიანები. ეხლა თქვენ ხო გესმით, რომ ეხლა ეს არის ცდელობები, ისტორიების, ესე ვთქვათ, გამოძერწვის, ამიტომ მე არ ვიცი ვისი იყო. მივიდნენ იმასთან, ვისთანაც სადავოაქვს, მე ვიყიდე ვინ დაასახელოს, ვინ მე ვამბობ. არა, ნუ რა შეიძლება იყო, ვინ კონკრეტულად დაასახელოს. მე შემიძლია დავდო დოკუმენტები, ვიდეო, აუდიო მასალა, მოწმეები, ჩვენებები, როგორ ხდებოდა, ვისი მეშვეობით ხდებოდა, სად ხდებოდა და რა დროს ხდებოდა. ზუსტად ესევე ციოსანმა თავის ფანტაზიის შედეგები გაადოკუმენტალუროს და მოიტანოს. საერთოდ რა კავშირი გვაქვს აგაგი ჩხაიძის დროინდელ ისტორიასთან, საერთოდ რით გვაკავშირებს, რით გვიკავშირდება და ასე შემდეგ. კი ბატონო, წარმოადგინოს. ჩვენს აცეში ეს ყველაფერი წარგენილი გვაქვს. როდესაც ჩვენ ბანდიტმა წილოსანმა წაგვარტვა ავტომატით ხელში, ჩვენ ეს სარჩელი შევიტანეთ. მასაც ამის აბსოლუტური უფლება აქვს, მიბრძანდეს, მოყვეს, რომ აი ესე იყო, მე შემომივარდნენ სახლში ბანდიტები, ნიღბებით, ესექნეს, წამართეს, გვარები ჩამოწეროს, როგორც ჩვენ. რევოლუციის 5 წლისთავის აღნიშნა ქარხანაში არაფრის მანიშნებელი არ არის? ბერგეთო, პრეზიდენტის და ამ ჯგუფის ზეიმობა ქარხანაში რევოლუციის 5 არაფერი არა, 5 წლის რა შეია ყველა 2008 წლის პროლები იყვნენ საზოგადოებაში. ისიც რა გეტყვი? ეიფორია რა? მიერებად იბადებიან. იქ იყვნენ ადამიანები, ვინც მაგათად რეგისტრატორები გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ ამას
ნოტარიუსი ჩვენ ამას ხელს არ მოვაწერთ. უბრალოდ ჩემი თხოვნით, იმიტომ რომ ვიცოდი რა რომ ეს იყო პირდაპირ ყოლელობებზე გათვლილი და ოჯახების გაუბედურებაზე გათვლილი, თხოვეთ და ხმა არ მოაღებინეთ. ესეთი ადამიანები არსებობენ. ამიტომ თქვენ უტრირებას მოუკეთებთ ახლა. იცით ახლა თქვენ მთელი საზოგადოება იყო ამას ჩართული, თქვენი ყავით ჩართული ამაში. მე შორს ვარ ამაზ რისგან რომ თქვენ არ უნდა თქვათ არ ამბობდით სიმართლეს მაშინ და დღეს არ უნდა თქვათ სიმართლე. სამართლებრივი აღდგენა თითოეულის ვალია, თქვენი ვალია პირველ რიგში და არა მხოლოდ ხელისუფლების. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შავი პიარის გაგრძელება ეს არის იმაზე მეტი დანაშაული, ვიდრე წამოწება შავი პიარი. არა, მეორე მხარის პოზიციიდან კი არ მეორე. ლოგიკა რა აქვს? ლოგიკა თუ არ აქვს მეორე მხარის პოზიციას? ხო შეიძლება ხო? არა, ძალიან კარგი ახალი. იცით რა, ემოცია. ერთი რამ გავყოთ რა. ფონზე და შევთავაზე. აი, ძალიან მარტივ რამეზე. ძალიან მარტივ რამეზე შევთანხმდეთ რა. არის ფინანსური, სამეურნეო, სამოქალაქო დავის ნაწილი და არის ბანდიტური ძალადობის და სისხლის სამართლებრივი დავის ნაწილი. ეს არის აბსოლუტურად სხვადასხვა რანგის, როგორც დანაშაული, ისე ქმედება. ეს არის იგივე, რაც მოხდა სამეგრელო სამალავებში, ეს არის იგივე, რაც მოხდა ციხეში და ასე შემდეგ, რასაც ჩვენ ვითხოვთ რომ გაიგოს. სამართლის ფინანსური ურთიერთობების საკითხი, ეს არის ძალიან მარტივი თემა, იმიტომ რომ ყველაფერი წერია ქაღალდზე. ამან 7 მილიონი გადაიწყო თუ 15 მიიღო. და როდესაც აპელირებას აკეთებ ფინანსურ მხარეზე და არ ახსენებ იმას თუ რა მოხდა, ეს უკვე ნიშნავს სუბიექტივის. ეს უკვე არის ცდელობა შეცდომაში შეყვანის. უკვე სასამართლო გამარჯვებულს ყველაფერი იურისტებს ხომ უწერიათ? ხები ლეგიტიმურია რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩვენ აი უყურეთ ჩვენ 4 სისხლის სამართლის აქმედებს, აგერ აღძრული ბადრი წილოსანის მიმართ 1 2 3 4 ზუსტად ესევე შეიტანონ აღძრან ახლა საქმე ავთანდის აყვარებდის დინამდე რა არის ამაში პრობლემა? პრობლემა არის ის, რასაც ჩვენ ვიტყოდ, რომ გამოძებული იქნას ბანდიტიზმი, რომელიც მათ ჩაიდინეს. იმიტომ რომ ამას ჭირდება მტკიცებულებები და ასე შემდეგ ის იარაღები, მოდი როგორც არის რთული საკითხები, თორე ეს სამოქალაქოების ძალიან მარტივი საკითხია. ბუღალტერია არსებობს, საგადასახადო არსებობს, ეს ინფორმაციები ყველგან დევს, ყველაფერი გამჭვირვალეა, ყველასთვის ხელშესახებია და ასე. აბსოლუტური ტყუილია ყველაფერი, რასაც ამბობთ ის ხარე აბსოლუტური. მე თქვენ შეიძლება ჩაგეკითხოთ, მუშების ხელფასის ვალი მქონდა დაუშვათ რამდენიო 2 მილიონი, ხო? და ამიტომ ავტომატებით უნდა დაიღოთ აქციები? ეს არ არა, თქვენ როგორ არა, მათი ინტერვიუები ხო ამას აი ორი გაზეთი მაქვს თან, ერთი არის სამი უზარმაზარი გვერდი და ერთი კიდე უზარმაზარი კიდე ერთი გვერდი, რომელსაც მხოლოდ ამაზეა საუბარი, რომ 1.600.000 ლარი ხელფასი იყო გადასახდელიო, რაღაც კრედიტები იმიტომ იყო ესე და აი ეს რომ მოხდა, ამიტომ რომ რა გვექნა, მივედით და ავტომატებით მივიყვანე და რა, ამიტომ ავტომატით სასამართლო მომთხოვე რა. ავტომატით რა გინდა ჩემთან? აბა როგორ გეკადრება? ავტომატებით. როგორ გეკადრება? არა, ეს ახლა ორი მაგალითი. არა, თქვენ არა, რა ვთქვი მე? ანუ როცა გვინდა ქარხანა არის ანგარიშვალდებული, როცა გვინდა ფიზიკური პირი არა. აა, ესე არ გამო. გვინდა ვალი სანაცვლოდ და გამოვიყვანოთ. და დახურიტოთ ვიღაც თავდაცვის მინისტრი კეზერაშვილი ავტომატებით. თქვენ შეიძლება გიკვირთ ჩვენი ემოცია. წლები აგრძელდება და ეს ახლა ასეულობით ოჯახი. თქვენ რა გონიათ ამ ხელის არა, რაღაც ნაკლებად ეთყობოდათ იგივე ემოცია შემსრულებელს ახლა კლერკებს და იმას იურისტებს და ფილოსოფანი მოიყვანეს რა. ფასადურ თანამშრომლებს ახლა. რატო არ მოდის ფილოსოფია? ამად რა იციან იქ რა ხდება? რატო სხვა ხალხი დგას რეალურად? ჩვენ უშუალოდ მონაწილე ვიყავით იმ ავტომატების ქვეშ და იმ ფეხების დაცხრილვის ქვეშ. ჩვენ უშუალოდ იქ ვიყავით. ამად ეს რა იციან? დაქირავებული ვიღაცა ტყუილებს რომ ბოჟურად ბოდავენ. მოვიდეს ფილოსოფანი. მოიწვიეთ. ხოვეთ ეთერში გამოვიდეს. ნებად ნებისმიერ ადგილზე დებატებში დაბზანდეს. თვითონ ბადრი პილუსანი საზოგადოებამ გაითავისო. და იქ ნახავ. ამგენიათ რამხელა ფართო წრე იყო ჩართული სახელმწიფო მაშინ. ეს ხარ ხდება 1 საათში და 1 წუთში, მხოლოდ ნოტარიუზოიდესთან გადაფორმებით. ამას წინ უძღვის კიდევ პრეისტორია. და ამას უძღვის ბევრი ადამიანის უბედურება და ძალადობა. ეს უნდა იყოს თქვენთვის მნიშვნელოვანი და არა ის სამეურნეო ვალის სატელეფონო საუბარი ხო არ ამაგ დარჩენილი და იმე 10 ლარიანი ქარხანაში მოვატეობიზებს, ანუ ამის კვლევა ხო არ დავიწყოთ, ანუ ხო გესმით? ეს არის უტრირება,
გვესმის ახლა საზოგადოება მიეჩვია და მე არა მნიშვნელოვანი და არა მნიშვნელოვანი ხომ და გავყოთ რა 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 არის ძუ ძალიან ძალიან ადვილად ხედავს რა არის პიარის ნაწილი და რა არის ქმედითი და ნამდვილი მოტივები ამ რეალობებით ამიტომ ეს ცდელობა არის ალბათ მათი მხრიდან გათვლილი ერთჯერად პიარ აქციაზე იმიტომ რომ მეორეჯერ ალბათ ამის მოსვენ თქვენ თონ არ გახდებით იმიტომ რომ ძალიან ისეთია იაფასიანია და ამიტომ დანარჩენ სასამართლო თქვენ იცით ბოდიშს გიხდით ჟურნალისტები ძანდები თქვენი საქმეა თქვენ თავარი მომენტები არიცით რაც ხდება უბედურება ამ საქმის გამო